შობის მარხვა განსაკუთრებულად გვამზადებს შობის დღესასწაულის მისაღებად, რომ ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა აზრობრივად და ცოცხლად მივიღოთ დღესასწაულის სიხარული. ეს არის დღე, როდესაც ღმერთი წარმოუდგენლად ახლოს მოდის ადამიანთან. მოდის იმისთვის, რომ ერთი მთავარი სათქმელი გვითხრას, რომ ჩვენ მისთვის ძალიან ძვირფასები ვართ. ის იწყებს გზას ბეთლემის გამოქვაბულიდან გოლგოთის გამოსაბულისაკენ და აი ამ გზაზე გვეპატიჟება თითოეულ ჩვენთაგანს. ეს არის გზა, ეს არის ჭეშმარიტება, რომლითაც თითოეული ჩვენთაგანი შეიძლება გამთავისუფლდეთ. სახარებაში ძალიან საინტერესოდ არის მოთხრობილი ამბავი იოსებისა და მიდგომილი მარიამის შესახებ. ისინი თავშესაბარს ეძებენ, მაგრამ ყველა სახლის კარი მათთვის ჩარაზული აღმოჩნდა. ისრაელმა თითქოს ვერ შეიმჩნია ისინი და ისრაელის სახით თელმა კაცობრიობამ ზურგი აქცია მათ. საოცარია, მაგრამ ერი, რომელიც ელოდა ქრისტეშობის ამის გაგების შემდგომ შეცრწუნდა. სახარება ამას მოგვითხრობს დეტალურად, რომ როდესაც მოგვები მივიდნენ ჰეროდესთან, ჰეროდეს შეცრწუნდა და მასთან ერთად მთელი ისრაელი. მაგრამ ამავე დროს არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჭეშმარიტების მაძიებლები არიან. ესენი არიან მოგვები და მათთან ერთად უბრალოებით გამორჩეული მწყემსები. იცით რა, ღმერთი ყველა შემთხვევაში იბადება. ვიღაცას წამს ეს, ვიღაცას არ წამს. ვიღაცა კარს უკეტავს და ვიღაცა უღებს მას. ამიტომ საზოგადოებაში იქნება ყოველთვის ორი მხარე. ერთი ჰეროდე და ებრაელი ერის რელიგიური ელიტა, რომელიც შეძრწუნდება ამ ამბით, კარს დაუკეტავს და შემდგომში დევნის კიდევაც და მოკლასაც დაუპირებს. მაგრამ ყოველთვის იქნებიან ადამიანები, რომლებიც დაუწებენ ძიებას, მოლოდინს, მიიპატიჟებენ საკუთარ წიაღში და მათთან ყოველთვის იქნება ღმერთი. ამიტომ ჩვენი გადასაწყვეტია, რომელ მხარეზე ვიქნებით. ეს დღესასწაული ზუსტად ამ აქცენტს უსვამს, რომ ვკითხოთ ჩვენ თავს, რომელ მხარეზე ვდგევართ. ყველა საუფლო დღესასწაული შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც რაღაც გზა, რომელსაც დაუსრულებლად ქრისტე გადის თითოეული ჩვენთაგანისთვის, ადამიანის გასაცოცხლებლად, მასში სიყვარულის გასამრავლებლად. თუ დაუკვირდებით, ეს გზა იწყება შობის დღესასწაულით და ამ დღესასწაულიდან ჩვენ ფეხდაფეხ უნდა გავყვეთ მაცხოვარს ბეთლემის გამოქვაბულიდან გოლგოთისკენ და უნდა შევძლოთ მისი ჯვრის ტვირთვა, რადგან ჩვენ გავხდეთ თანამემკვიდრე იმ გამარჯვებისა, რომელიც მაცხოვარმა მოიპოვა ცოდვაზე, ბოროტებაზე, სიკვდილზე. ამ სლელობაში მოპატიჟებულია უკლებლი ყველა და თავად ადამიანის გადასაწყვეტია ჩაებმება თუ არა აი ამ გზაში. მოდით პირდაპირ ვთქვათ, რა გვახარებს ჩვენ დღეს. როდესაც საზოგადოება დამძიმებულია და პირისპირებით შეურაცხყოფით, შეუძლებელია არ გახარებდეს იმ კურნალის დაბადება, რომელსაც შეუძლია ეს გარემო შეცვალოს. და ორმაგია ჩვენი სიხარული მაშინ, როდესაც ეს სწავლება სიყვარულის შესახებ მოცემულია არა მითითებებით და ლოზუნგებით, არამედ უფლის პირადი ცხოვრებით, ანუ პირადი მსხვერპლშეწირვით ადამიანისათვის. ის თითოეულ ჩვენთაგანს გვეპატიჟება მოყვასისა და უფლის მსახურებისთვის და აი ამით ზუსტად ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ირგვლივ ყველაფერი. დღესასწაული ეხება ყველას, პიროვნებას, ოჯახს, ერს. პიროვნებას ღვთისმშობლის მეშვეობით აძლევს მაგალითს, რომ ადამიანმა ადამიანი კი არ უნდა გამოიყენოს, არამედ თავად ემსახუროს მათ, თავად დაიხარჯოს მისთვის, თავად გამოადგეს ადამიანს. რჩეულებს აფრთხილებს, რომ თავისთავად რჩეულობა არაფერს ნიშნავს თუ ის ატრაბახოთ უნდა, რადგან ამ დროს შეიძლება გაგვეპაროს ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, ქრისტესთან შეხვედრის მომენტი. რჩეული ხარ მაშინ, როდესაც შენს ირგვლივ შექმნის სიყვარულის, სიმშვიდის და კაცთმოყვარების გარემოს. და სწორედ ამ გარემომ, ამ დამოკიდებულებამ შეიძლება გააფრთხინოს ერი. უწმინდესის ლოცვაკურთხევით საოცარ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი, როდესაც ჩვენ სარკმელში სანთლის ანთებით მოვიპატიჟებთ მიდგომილ მარიამს, ჩვენ წიაღში შვას იესო ქრისტე. მთავარი სათქმელი ამ ტრადიციისა არის სანთელი, ვინაიდან სანთელი იწვება და სხვას უნათებს გზას და სითბოსაც გამოსცემს. ამიტომ თითოეული ადამიანის მსხვერპლი არის საკუთარი ცხოვრებით, საკუთარი შეწირვით ემსახუროს მოყვასსა და ღმერთს. სწორედ ესეთ ადამიანში ყოველთვის იშვება ღმერთი. გილოცავთ. შობის დღესასწაულში მონაწილეობით და სიმბოლურად ალილუში მონაწილეობით ეკლესია პირველ რიგში გვილოცავს შობის დღესასწაულს და გვაძლევს საშუალებას, რომ მაცხოვართან ერთად გავიაროთ გზა ბეთლემის გამოქვაბულიდან აღდგომის გამოქვაბულისაკენ. ამ გზაზე იქნება სიხარულიც და სევდაც, ტკივილიც და იმედიც, მაგრამ მხოლოდ ამ გზას შეუძლია ჩამოაყალიბოს ადამიანი პიროვნებად,
ოჯახად, ერად, ეშმაკი ყოფს, ღმერთი აერთიანებს. ქრისტე იშვა ბეთლემში. ეკლესია მოუწოდებს თავის ერს, რომ გავერთიანდეთ ამ სიხარულში და ჩავერთოთ ამ პროცესში. გილოცავთ. Christe Yeshua.